ყველაზე კარგი მომენტი ჩემს საქმიანობაში ბავშვებთან ურთიერთობაა. ვაკვირდები და მსიამოვნებს, როგორ სწავლობენ ისინი. ბავშვური ცნობის მოყვარეობა, რომელსაც მიმათ სახეზე ყოველდღე ვხედავ. ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ბავშვები სწავლის პროცესში მხიარულები არიან. ეს ნამდვილად ყველაზე სასიამოვნო და კარგი მომენტია. თავისუფლებას გრძნობ მაშინ, როცა ბუნებაში ვარ. საქართველო ამ მხრივ ძალიან ლამაზი ადგილია და საერთოდ ბუნება ძალიან მამშვიდებს. მთების და მინდვრების ყურება. ისიც ცხოვრებაში შანსი მხოლოდ ერთხელ გვეძლევა, ამიტომ არ შეგეშინდეთ იმის კეთების, რაც ყველაზე მეტად გსურთ. გარისკეთ ძალიან ბევრჯერ და არასდროს ინანოთ თქვენი საქციელი, იმიტომ რომ ამის გარეშე ცხოვრებაში ბევრ რამეს გამოტოვებთ. პირველი, რაც ყოველთვის თავში აზრად მომდის, დედაჩემია. ის ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანია ჩემს ცხოვრებაში და თუ მას რამე დაემართება, ეს ჩემს ცხოვრებას ნამდვილად რადიკალურად შეცვლის. თუ ადამიანები მეტად იზრუნებდნენ სხვა ადამიანებზე, ეს ნამდვილად გაამარტივებდა ცხოვრებას. თუ აღარ იქნება ისეთი დოზით სიხარბე და ეგოიზმი. ეს ყველაზე მარტივი ცვლილებაა, რაც ყველა ცხოვრებას უკეთესობისკენ შეცვლიდა. ჩემთვის ყველაზე დიდი შთაგონება ადამიანია, რომელიც ყველა წინააღმდეგობის მიუხედავად თავის მიზნისკენ მიდის. მე ამ თვისებას ადამიანში ძალიან ვაფასებ და ჩემთვის ეს დიდი შთაგონებაა. როცა პატარა ვიყავი, ჩემი მთავარი მიზანი იყო შემეცვალა თუნდაც ერთი ადამიანის ცხოვრება. და თუ მე ამას მოვახერხებდი, მე ბედნიერი მოკვდებოდი. მინდა რომ გამიხსენონ ადამიანად, რომელსაც უბრალოდ უყვარდა სხვა ადამიანებზე ზრუნვა. My name is Amber Harden and I'm an English language teacher. მე ვარ პროფესიონალ მოთხილამურე და ეს არის ერთადერთი საქმე, რითიც დაკავებული ვარ, ეს არის ჩემთვის როგორც სამუშაო, ესევე ცხოვრების სტილი და აბსოლუტურად ყველაფერი ამით იწყება და ამით თავდება ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში. რაზე ოცნებობ? ოცნებობ ალასკაზე ცხოვრება, ესე ალბათ. მინდა რომ ალასკაზე ვიცხოვრო. უბრალოდ მოუკვდე ალბათ. ჩემი მიზანი ეგა. და ოცნებაც. სიმშვიდე. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ეგ არის რა, სიმშვიდეა ჩემს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი. ყველაზე მეტად რისკეთება მიყვარს. თაში ყოფნა მიყვარს. და არაფრის კეთება, თუნდაც არაფრის კეთება. კიდევ ერთხელ თაში ყოფნა მიყვარს და რამის კეთება. და რა ვიცი, ჩემი მეგობრები მიყვარს. და მართალითაც კაი დროს გატარება, ჯანმრთელი ცხოვრების ცხოვრება, ველოსიპედით გადაობა, სრიალი, მეზე ცოცვა. ესე იგი, დღეს მე განახებთ, როგორ შეიძლება გავაკეთოთ ჩანგლისგან. Ну, შესაბამისად დაირჩევთ შესაბამის ზომის ჩანგალს, რომელიც თქვენ მოგწონს. მოგწონთ, გავაკეთებთ საკიც. ამისთვის დაგვჭირდება ჩანგალი, ან ორი ზომის თუ ორს ვაკეთებთ, ან ერთი, რომელიც მოგწონს. ლურსმანი, ასევე შესაბამისი ზომის, რომელიც ჩვენ გვაწყობს, ჩაქუჩი და პტრელტუჩი. ესე იგი, ვიღებთ ჩანგალს და ზედა მხარეს ხუნავთ, აი ესე. ზედა მხარეს აკეთებთ კალს. ესე. ესე. აი ესეთ ფორმას იღებს. ეს არის საკიდი. ამაში ესე ვამაგრებთ ლურსმანს, აი ამ ლურსმანს მაგალითად. და ესე დამაგრდება. შესაბამისად ზედა მხარეს ამ კბილებს შეგვიძლია მივცეთ სასურველი ფორმა. როგორც მოგვეწონება და როგორც გაგვიხარდება, ისე შევეცდები რაღაცა პროპორციულად დავუღმო. ეხა შეგვიძლია დავაჭეროთ. ძალიან მარტივი გასაკეთებელია. ეხა მე ესე უდიერად მოვიქეცი ამ ყველაფერს, მაგრამ იგივე რაღაც შეიძლება გააკეთოთ კოზისგან. გახვრიტოთ კოზის მგვალი მხარე, ზედა მხარე.
და ეს ლამაზად თუ შესაბამისად თუ უფრო ლამაზი ვარ, რამეტებიანი ჩანგალი იქნება, უფრო ლამაზი იქნება ყველაფერი. Ну, ესე დაუღუნები, მაგრამ იდეაში ეს ამას თუ გააცხელებთ ამ კბილებს, ძალიან მარტივად შეიძლება ნებისმიერი ფორმა მისცეთ, იგივე მრგვალი, რაღაცა კონკრეტული წალღოვანი რაღაცები გააკეთოთ. მე ეს სიმართლე გამომივიდა, მაგრამ მაინც. როგორც შენი გაკეთებულა, ყოველთვის ამაყობ ყველაფერს. გამომივიდა ესეთი საკიდი და თავის პლოტ შეგვიძლია მოვთავსოთ კიდე. ესეთ მე ვარ ივა ციკლაური, მე ვარ პროფესიონალი მოთხილამურე.